მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ და წარმოგიდგენთ გადაცემას ტექნო ამბები, სადაც ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ ვისაუბრებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი ბიტკოინ ემბასი ჯორჯიას დამფუძნებელი ბატონი ალეკო სუდაძეა, რომელიც დაგვეხმარება, რომ თანამედროვე ეკონომიკას ფეხი უკეთავწყოთ. მოგესალმებით ბატონო ალეკო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ ფულის არსის შესახებ, განსაზღვრეთ მისი არსი და ვირტუალურად გავიარეთ ის გზა, რაც ფულმა გაიარა საუკუნეების განმავლობაში. მოდი ახლა ვისაუბროთ კონკრეტულად კრიპტოვალუტის, იგივე ელექტრონული ფულის შესახებ, მისი არსი განსაზღვროთ და ვისაუბროთ როგორია მისი შესაძლებლობები უსაფრთხოებისა და საიმედოობის თვალსაზრისით, რას გვეტყვით ამის შესახებ. კი ბატონო, მოგახსენებ. საქმე იმაშია, რომ ელექტრონული ფული, როგორც ასეთი წინა საუკუნიდან მოდის, 70-იან წლებში, როდესაც უკვე ბანკებმა ისწავლეს კომპიუტერების გამოყენება თავის საბანკო საქმეში, ნელ-ნელა დაიწყო ელექტრონული ფულის გავითარება. პირველად იყო ჩეკები, traveler card-ები ეგრეთ წოდებული. შემდეგ უკვე Visa, Mastercard-ი, კიდე რამოდენიმე ნაირი სხვადასხვა ბარათები შემოიღეს და პლასტიკური ბარათებმა 80-იან წლებში ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვეს. დღემდე ჩვენ აქტიურად ვიყენებთ პლასტიკურ ბარათებს და აქტიურად ვიყენებთ ელექტრონულ ფულს. ელექტრონული ფული გარდაუვალია ფიატური, ასე ვთქვათ, ფულის ერთ-ერთი ნაირსახეობა, ელექტრონული ფული, და იქიდან გამომდინარე, რომ ბანკნოტები და მონეტები ძალიან მალე აღარ იარსებებს, ძალიან მალე იქნება 2-3 წელიწადში, 5 წელიწადში. ყველა გადავალთ ელექტრონული ფულის მოხმარებას. 2-3 წელიწადში თქვენ ამბობთ. კი, ფიატური ბანკნოტები თითქმის გაქრება უკვე, თან ქვეყნებში შემოვა რეგულაციები, სადაც ქეში ფულის გადახდა იქნება შეზღუდვა. თლა პირდაპირ დასჯადი არ იქნება, მაგრამ შეზღუდული იქნება, უდესაც ქეში ხდი, ბანკი ხან რაღაცა პატარა ბარიერ შეგიქმნის, სავაჭრო ობიექტი ბარიერ შეგიქმნის, რომ ქეში ფული აღარ იყოს ქვეყანაში. რამდენად უსაფრთხოა ის გზა, როცა ქეში ფული აღარ არის ქვეყანაში და რამდენად საიმედოა ის გზა, რასაც ვატარებთ? უსაფრთხოების თვალსაზრისით, თუ კანონდამღვევი არ ხარ, ძალიან უსაფრთხოა. საიმედოობის თვალსაზრისით უფრო საიმედოა. რას ნიშნავს კანონდარღვევი არ? კანონდარღვევი არ ახარ ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის კანონმდებლობას არ არღვევ და არ გაგაკ ქვეყნის საბაჟოდან ან რაღაც საზღვრებს გარეთ ნარკოტიკები, რაღაც არაკანონიერი ნივთები და ასე შემდეგ. თუ ქეში ფული ძირითადად აქტიური და პროაქტიურად გამოყენებადი არის უკანონო ოპერაციებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ სამართალდამცავები სულ დაძდებენ და გადახდის საშუალება ქეში ძალიან ძნელად კონტროლი, თითქმის უკონტროლო. აქედან გამომდინარე, ის ქეში, რაც არის ბანკნოტების სახით, ნელ-ნელ ამოდის წარმოებიდან. ნელ-ნელა კი არა, საკმაოდ აქტიურად ამბოლოს წლებში უკვე, ის იმიტომ, რომ ქვეყნებმა აკონტროლონ ფულის მიმოქცევა. და როდესაც საბანკო ანგარიშებიდან ირიცხება ელექტრონული ფული, ყველა ქვეყნის ეროვნული ბანკი თუ ხაზდა, ჩვეულებრივი ყველა კომერციულ ბანკს აკონტროლებს. შესაბამისად, არსებობს რეგულაციები ქვეყანაში, არსებობს რაღაც შეზღუდვები, არსებობს აკრძალვები, ნებართვები და ასე შემდეგ, და ქვეყანაში როგორც უნდა, ისე გააკეთებენ. ანუ კანონმდებელი ორგანო წყვეტავს ადამიანებს რა ფინანსური ოპერაციების უფლება ქონდეს, რა არ ქონდეს. ეგ სამხრივ კარგია, ელება ვიღაცამ თქვას, რომ თავისუფლების შეზღუდვაა, მეორე მხრივ ცუდია. Ну, ყველას თავისი აზრი აქვს, მაგრამ მოდით შევჩერდეთ ისა, შევთანხმდეთ იმაზე, რომ ელექტრონულად გადარიცხული ფული საკმაოდ მოხერხებულია ტექნოლოგიის თვალსაზრისით, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად ვაგზავნით ფულს. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა $35,000 რომ წაიღოთ ავღანეთში, აქედან რამდენი ხანი დაგჭირდებათ ფიზიკურად პაჩკებით, რომ $350,000 წაიღეთ ავღანეთში? ორი თვე ვერ მოახერხებთ. ელექტრონულად სუიფტით ამას გადარიცხავ ნახევარსაათში. არის ის მიზეზი იმის, რომ დავიწყეთ უკვე გამოყენება ელექტრონული ფულის? ანუ რა გახდა მიზეზი იმის, რომ მივედით კრიპტოვალუტამდე? მოხერხებულობა. მოხერხებულობა გახდა ის, მოხერხებულობა იყო ყველაზე მთავარი და ტექნოლოგიური პროგრესი. რატომ არ დავდივარ ტურმით? იმიტომ რომ ავტომობილი გაცილებით კომფორტულია, სწრაფია, ეკონომიურია და საინტერესო. აქენ იგივე მოხდა აქაც. ელექტრონული ფული იმიტომ გახდა პროაქტიული და პოპულარული, რომ მისი ტექნოლოგიური ეს ფიჩა, ნოუ-ჰაუ, რაც არის, ძალიან მოხერხებული ადამიანებს, ცხოვრებას გვიადვილებს. ყველაფერი ეგრეა. ჩვენ თუ რაღაც ცხოვრებას გვიადვილებს, იმას აქტიურად ნერგავთ. 50 წლისთვის ტელეფონი იყო კედელთან მიმული, დღეს ჯიბეში გვაქვს, იმიტომ რომ ცხოვრებას გვიადვილებს. აქედან გამომდინარე, ზუსტად ელექტრონული ფულის ტრანსფორმაცია კრიპტოვალუტაში იყო კიდევ ერთი მე მგონია, რომ რევოლუციური ნაბიჯი იყო იმის, რომ კრიპტოვალუტა საერთოდ მოიგონეს, შექმნეს და ძალიან პროაქტიურად გამოიყენება. მე აქ უცებ პატარა ლირიული გადახრევა მინდა ორწუთიანი, აგერ თუ დააკვირდებით, აქ არის
კრიპტოკარენსი საწერია. დღესდღეობით არის 1448 ცნობილი კრიპტოვალუტა. Ну, зоги валута, зоги ара, зоги коиния, зоги ара, მაგრამ ну, ნიშნობა 1000 ხო არის. ყველა მათგანის გამოყენება უსაფრთხოა. იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ ეროვნულმა ბანკმა გააავრცელა ესეთი განცხადება, რომ მოვერიდოთ ესეთი ვალუტების გამოყენება, რადგან ის არ კონტროლდება. ეროვნულ ბანკმა გააფრთხილა ის, რომ ამ ფულს როცა იყენებთ, სიფრთხილე გამოიჩინოთ. სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ თქვენი პასუხისგებლობაა. რისკები გაქვთ მხოლოდ თქვენს. ეს კარგია. იმით არის კარგის, რომ მე ჩემ ფინანსებს განვაგებ და არავითარ ეროვნულ ბანკს არ ვეკითხები, ჩემ ფული სად გადავრიცხო. მაგრამ ის მე მაფრთხილებს, რომ შენ თუ არასწორად გადარიცხავ, ცხოვრებაში ვეღარ დაიბრუნებ. მაგას გაფრთხილებს. თორემ განგაგებინე, რომ მე არაფერ შუაში ვარ. მე არაფერ შუაში არ ვიქნები და ეგ ყველა ეროვნული ბანკი აფრთხილებს. დამიჯერეთ საქართველოს რიგით მე17-ია მაგ აფრთხილებებში. 2013 წლიდან ქვეყნები აფრთხილებენ, რომ თქვენ თუ თქვენ ფინანსურ აქტივებს ვერ განკარგავთ სწორედ, ანუ დაცულად ძალიან დიდი ბუდიშით, მაგრამ თქვენ ქმედებაზე ჩვენ ვერაფერ პასუხს ვერ ვაგებთ. ეგ არის მარტივი, ასე ვთქვათ, განცხადება და მართალია. იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა დაეჩვას თავის მოქალაქეების ინტერესი, გამომდინარე იქიდან, რომ მიგი ვერ აუგრძალავს გადარიცხვას და ვერ აუგრძალავს რაიმე ქმედებას, რაც კანონის ფარგლებში არის ან არ არის. მაგრამ თუ უფრო სწორედ არაკანონიერი არ არის, მაგრამ გაფრთხილებს და გეუბნება, რომ შენ თუ ამდენი განათლება არ გაქვს, ნუ იზავ. თუ გაქვს განათლება, გააკეთე. თუ შენ ხვდები, რომ რისკებია, შენ იყოს. და აქ დააკვირდით 1448 ნაირსახეობა კოინის და ბაზრის კაპიტალიზაცია არის 550 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი. ეგ ნიშნავს, რომ მსოფლიოში ყველა კრიპტოვალუტები რომ შევაჯამოთ და გადავიყვანოთ დოლარის მაჩვენებელში, დღეს არის 550 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი. და საიდანაც დომინანტი კრიპტოვალუტა ყველასთვის ცნობილი ბიტკოინი არის 35%. 35%. ანუ მესამედი უჭირავს კაპიტალიზაციის, მესამედი უჭირავს ბიტკოინს. ასე რომ საკმაოდ სერიოზული შეიძლება ითქვას, ხო, შორობზე 80 ტრილიონი დოლარის თავისუფალი პული ტრიალებს სხვადასხვა წყაროებით, მაგრამ იმასთან შედარებით ეს არაფერია. მაგრამ თუ თქვენ დააკვირდებით მე დინამიკასაც გაჩვენებთ, როგორი იზრდება მისი კაპიტალიზაცია, სასწაულები. კი ბატონო, ხშირად ვსაუბრობთ, რომ კრიპტოვალუტის გამოყენებით ორმაგი ხარჯვის პრობლემა აღმოიფხვრება. რას ნიშნავს ეს ორმაგი ხარჯვის პრობლემის აღმოფხვრა? კი ბატონო. სანამ მაგაზე გადავალთ, მე გეტყვით, რომ როგორც კი სატოში ნაკამოტომ დადო ის ცნობილი PDF-ი, ეხლა ვეგაჩვენებთ. ის ცნობილი PDF-ი, რომელშიც იყო აღწერილი მთლიანად მისი ეკვაი, ნახეთ, ეს არის ლეგენდარული საბუთი. რომელიც დაიდო 2008 წლის ბოლოს. და 2009 წელს ამუშავდა 9 გვერდ ნახევარია, თან ისე 9 ნახევარი გვერდის ცოტა ეს სიმბოლურად ეძახიან. ეს ტრანზაქციების ალგორითმი, თლიანად სისტემა როგორ უნდა მუშაობდეს, ეს დადო მან, გამოაქვეყნა ღიად და მათემატიკოსებმა, პროგრამისტებმა, ჰაკერებმა, იურისტებმა და ასე შემდეგ სპეციალისტებმა დაიწყეს აქ შეცდომების ძებნა. ვერ იპოვეს შეცდომა და მათ თქვეს, რომ ამას უნდა დაუჯეროთ. და ორმაგი ხარჯვის პრობლემა აქ იყო ყველაზე კარგად აღწერილი. და ორმაგი ხარჯვის პრობლემა ნიშნავს რას? აი, აქ არის ძალიან კარგად აღწერილი. ეს არის ციფრები არის ხეში, როგორც ბლოკჩეინში, ამაში არის ჩაწერილი ფული. ანუ ჩვენ ფულს რასაც ვეძახით, ეგ არის ელექტრონული ფული და ასე მიდის ციფრების და ასოების სახით. და ეს უნიკალური არ მეორდება და მაგიტომ არის უსაფრთხო. იმიტომ ეს ნიშანი იმიტომ აქვს, ყველაზე მაღალი უსაფრთხოების დონე აქვს კრიპტოგრაფიას, ეს მეცნიერება ასეთი, რომელიც შიფრავს. ნიშანი გამოსახავს ამას? ხო, ნუ ეს ერთ-ერთი სიმბოლოა ასეთი პირობით შემუშავებული. შემუშავებული სიმბოლოა და ყველგან გამოიყენება. მაგრამ მართლა ასეთია, მართლა ძალიან უსაფრთხოა და მართლა ძალიან დაცულია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის თქვენი 100%-იანი პასუხისგებლობა. თუ თქვენ შეცდომას უშვებთ როგორც ადამიანურ ფაქტორს, ის ადამიანური ფაქტორი ძალიან მტკივნეულია. ამიტომ, როდესაც თქვენ ბანკში ავალებთ ოპერატორს, რომ გადამირიცხე 100 ლარი სხვაგან, რაღაც მის ამ ის ამოწმებს სამჯერ და თავის პასუხისგებლობა თუ შეეშალა, ის ბანკი აგინაზღაურებს იმ დანაზარალს. ნუ კიდე საკითხავ რამე ხარჯი, მაგრამ ხო, თუ დადგინდა. ყოველ შემთხვევაში ბანკს ნაწილობრივი პასუხისგებლობა გააჩნია. ამ შემთხვევაში ხართ თქვენ ბანკი. ბანკი ხართ თქვენ, პასუხისგებლობა გაქვთ თქვენ, ყველაფერი ხართ თქვენ. თუ კარგად ახარდეთ, ჭკვიანად ახარდეთ და დალაგებულად აკეთებთ,
ამით შეიძლება ყველაფერი წანა თუ არაფხიზე მდგომარეობაში გადარიცხავ სადმე მე უნდა იფიქროთ სად გადავიდეთ შესაბამისად ბაქს არ ვუტოვებთ მომსახურების არანაირ გადასახადს და ორმაგი ხარჯვის ეს არა ორმაგი ხარჯვა სხვა რამეა ბანკს გადასახადს არ ვუტოვებთ შეიძლება მივიჩნიოთ ორმაგი ხარჯვა არის ეს არის ის ძალიან წვრილი ხარჯია წვრილია მაგრამ აქ თემა რა არის ეცეთ გადასახადს ბანკს არ ვუტოვებთ ეგ ბანკისთვის ცოტა ეხლა დღეს ხანაერად გამოჩნდება კრიპტოვალუტების გადარიცხვაში იმიტომ რომ იქაც რაღაც მცირე ფი არის რომელსაც მაინერებს ვუტოვებთ რა თქმა უნდა გაცილებით ნაკლებია ვიდრე ბანკი მაგრამ მაინც ვუტოვებთ იმიტომ რომ ადამიანები რომ გვემსახურებიან უნდა მივცეთ როგორც ოფიციალურ ჩაებს ვუტოვებთ აი ეს ორმაგი ხარჯვის პრობლემა არის ძალიან საინტერესო ეხლა სიღრმისეულად რომ ეს ახსნა ძალიან დიდი დრო დაჭირდება მაგრამ თემა არის მარტივი ერთი ობიექტი, ერთი სუბიექტი, როდესაც ურიცხავს მეორე სუბიექტს, მესამეს და მეოთხეს, ჩვენ თუ მათემატიკურად ვამბობთ, რომ ამას აქვს 5, გადარიცხა 3 და გადარიცხა 2, მესამესთვის უკვე 0-ია გადასარიცხი. შესაბამისად, ამან აიღო და ახაც 1 გადარიცხა. ანუ მოგვატყუა. მას ჰქონდა 5, გადარიცხა 3, 2 და 1 და მოგვატყუა. აი ეს მოტყუება შეუძლებელი იყო დადგენილიყო გამომდინარე იქიდან, რომ ემის კეთილსინდისერებას უნდა ვენდოთ. მაგრამ ბლოკჩეინმა, რადგან ბიტკოინის მთელი გადარიცხვებია და დაფუძნებული, მოგცა მაგის უნიკალური საშუალება ეს პრობლემა ვიპოვოთ, აღმოფხვრათ და ამას არასდროს არ მივცემთ უფლებას კიდევ მეტი გადარიცხოს ვიდრე მას საფულეშია. ერთი მარტივი მიზეზის გამო. როგორც კი გენერირდება საფული, ანუ ახალი საფული როცა კეთდება, მასში არის მათემატიკური 0. ანუ მას ვერ ექნება ვერც -5, ვერც +9. მასში არის 0. თუმას რამე ჩაერიცხა საიდანმე არა ვიცი მაინერიდან სხვა მომხარებელი მასში გაჩნდება რაღაც გარკვეული თანხა ეს მასში რო ჩაერიცხება მთელი სოფლიო ხედავთ შესაბამისად თუ ჩვენ ვიცით ეს მისამართი და მისამართზე რამე ჩარიცხვა არ მოხდა მაინერები აქედან გასულ ტრანზაქციას არ გაატარებენ და რაც არ უნდა ეწვალოს ეს და ვინმე რამე დაპირდეს და ჩაურიცხოს ტრანზაქცია არ მოხდება და მეწვალებს სიტუაციაში მოწყენება და დაანებებს თავს ეს იყო გენიალური გამოგონება ბლოკჩეინისთვის, ის კაცობრიობისთვის, რაც ბლოკჩეინმა მოგცა, ამას ყია ორმაგი ხარჯვის პრობლემა, double spending, აგრე ქართულად ეგრეთ არნება ალბათ, და ეს უნიკალურობა იყო იმაში ზუსტად, აი, ნახეთ, ამ სურათზე ძალიან კარგად ჩანს, რომ ეს თანხა რო გადარიცხა, ამან ხო, აქეთ ერთი თანხა გააგზავნა, აქეთ მეორე და ტრანზაქციის კოდი ყოველთვის ჩანს და ეს არის გამჭვირვალე. იმიტომ არის კრიპტოვალუტა დემოკრატიული, რომ ჩვენ ყველა ტრანზაქციას ვხედავთ. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით, ვისი საფული არის ეს კონკრეტული საწავიდა. კონკრეტული საიდანაც გადის ფული, ვისი საფულია არ ვიცით. ანუ იდენტიფიცირება არ ხდება საფულის პიროვნებასთან. თუმცა მან თუ რაჯაროდ განაცხადა, ვინმე პარულიმსა ეგ არის. მაგისტე, ანუ პრივატულობა არის ზუსტად მან, მაგრამ თემა ის არის, რომ თუ ჩვენ შეგვიძლია დაუშვათ თქვათ, რომ აი ეს საფული არის ვიღაც კონკრეტული პიროვნების, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვადებნოთ ამ საფულეს თვალი. თუ არ ვიცით ვისია, მაინც ვადებნებთ თვალს, უბრალოდ შინაარსი არა, არ ვიცით ვისია. ჩარიცხობს ხედავთ. ჩარიცხობს და გადაიცხობს ყველანაირად. ყველა ტრანზაქციებს ხედავთ. ეგ არის დემოკრატია კრიპტოვალუტაში. რამდენად მარტივია ყიდვა გაყიდვა ელექტრონული ფულის საშუალებით და პოპულარული ბირჟები? ბატონო. თუ გვაქვს. ყიდვა გაყიდვა არის ძალიან მარტივი. ყიდვა ნიშნავს, ჩემი ანგარიშიდან ჩავრიცხო თქვენ ბირჟის ანგარიშზე კრიპტოვალუტა, ვიყიდო, ნიშნავს თქვენი ანგარიშიდან მივიღო ჩემ ანგარიშზე კრიპტოვალუტა. აქ თუ დააგვერდებით სურათზე, როგორ გამოვიყენოთ ბიტკოინი, ძალიან მარტივი ტრანზაქცია, როგორც მეილი გააგზავნოთ. თქვენი ტელეფონ პლანშეტი ან ტელეფონიდან ან კომპიუტერიდან გენერირდება ტრანზაქცია, მიცემული არის შიგნით საფულე, სადაც უნდა გადაირიცხოს, ეთითება რაოდენობა, რამდენი უნდა გადაირიცხოს, იქ არ არის აუცილებელი სრული რიცხვი იყოს. შეიძლება 005, 1.75, 75, 17, და ასე. მერე ხდება მაინერების მიერ შიფრაცია და ეს დაშიფრული ინფორმაციის დალოქვა და გადაცემა სხვა მომხმარებელზე და ის ამ საფულეში რაღაც პერიოდის შემდეგ საათი 2, 5, 10 წუთი, შეიძლება 1, 2 დღეს დაჭირდეს, როცა ბლოკჩეინი ძალიან გადატვირთულია, გამომდინარე იქიდან რამხელა ფი, გადასახადს იხდი რამხელას. თუ ცოტა მეც გადაიხდი, სტრაფად გადის. ანუ მაინერები ზიან და აქეთ იქით იყურებიან. ვინც უფრო მაღალ ტრანზაქციას დაინახავს, იმას აიღებს. და ის დაბალ ტრანზაქციანი, დაბალ გადასახადი განან რიგში და ეუნებიან მოიცადეთ. ანუ მაღალ ტრანზაქციებს გაატარებენ და თუ ცოტა განთავისუფლდა და რიგი, მერე დაბალ. ამიტომ შემირჩება, რომ როდესაც გეჩქარებათ ფულის გადარიცხვა, გადარიცხეთ ფი ცოტა მეტი, არაფერი რადიკალური არ არის. აი ლარში რო გითხრათ, 60000 ლარს გადარიცხვა შეიძლება დაჭირდეს 40 ლარი, ან 60 ლარი, ან 10 ლარი, აი მას თანხები. 100000 ლარზე შეიძლება 50000. ძალიან უმნიშვნელო თანხებია, რომელიც
ყოველ შემთხვევაში საბანკო გადარიცხვებთან შედარებით ძალიან უმნიშვნელო. აქედან გამომდინარე თქვენ მალე ღებულობთ, თუმცა შეგიძლიათ სტანდარტული ფი დააყენოთ საფულეში აქ და მივახვალ ან დღეს აღამოს ან ერთ საათში ასე შემდეგ. პროცედურა არის რამდენიმე ეტაპიანი, თუმცა დიდ დროს არ მოითხოვს. გაჩნია ჩემი გადარიცხვა ტელეფონიდან, ჩვეულებრივ სტანდარტული გადარიცხვა იკავებს 5 ნახევარს. 2 წუთში მე გადარიცხული მაქვს თანხა. თუ რამე ტექნიკური შეფერხება არ არის და რაც შეეხება ბიჯებს, აი მოკლედ გეტყვით, სოფლიოში აი დახეთ მარკეტს 7596. ეს ნიშნავს, რომ ყველა სოფლიო ბირჟების შეფარდებები ერთი ვალუტა მეორესთან, ანუ მაგალითად ბიტკოინ დოლართან, ბიტკოინ ევროსთან, ეთერიუმი ტუგრიკთან და ამავდროულად ჯამში შეადგენს 7600 ცალს. ანუ მამას ეძახიან შეფარდება ვალუტა ვალუტასთან. კი ბატონო. რამდენი და უამრავი ბირჟებია. თქვენ როგორ ფიქრობთ, ყველა ეს განლაგების თავისებურება მათ? არა, ბირჟას როგორც აინტერესებს კომერციულად. რამდენი წვილის გაკეთება უნდა თავის ბირჟაზე. ანუ მაგ იგი თუ ხედავს, რომ ქართული ლარი ბიტკოინთან ძალიან აქტუალური არის სამხრეთ ავღანეთში, ან სამხრეთ აფრიკაში, ის იღებს და აკეთებს. იმიტომ რომ ლარი აქვს სამხრეთ აფრიკაში, გაჩნდა უეცრად ბევრი, ხალხს გაყიდვა უნდა პირიქით. აქვე დავამატებდი, რომ ეს პირველი აგერწერია ბიტკოინი და ბიტკოინი არის ყველაზე პოპულარული ვალუტა სავაჭროთ. ყველა პლატფორმა, თავმოყარე პლატფორმას თუ ბიტკოინის ვაჭრობის ისინი არ აქვს წვილები, სიცვილე იქ არ შევალ საერთოდ. კი, და უფრო ხშირად ხვდებით ხოლმე საიტებზე. ამიტომ აი დახეთ რომ ვნახოთ ყველაზე ბევრი ბირჟები სად არის, რა თქმა უნდა ბიტკოინი უნდა გავხსნათ. დააწერეთ აქ მარკეტს, ეს Coin Market Cap-ი არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ანალიტიკური საიტი, რომელიც იღებს ბევრი ბირჟებიდან 10-15-20 ბირჟიდან მონაცემებს, ყოფს იმათ რაოდენობას და იმ წუთში 10 წუთში ერთხელ იძლევა საშუალო მაჩვენებელს. მაგალითად, აქ აი მარკეტს რო დავაწვეთ, უამრავი მოსაბაზრები ის არის სავაჭრო Bitfinex-ი ძალიან ცნობილი, Binance-ი, Bitflyer-ი, OKEY და ასე შემდეგ, Kraken-ი, აქ Huobi, Poloniex-ი და ასე შემდეგ. ეს ძალიან ცნობილი ბირჟებია, რომლებსაც დოლარის ეკვივალენტით რო შევადაროთ, აი ნახეთ, დღეში Bitfinex-ი ვაჭრობს 1,400,000 დოლარის ეკვივალენტს კრიპტოვალუტა. მხოლოდ ბიტკოინს. მხოლოდ ბიტკოინს. იქ სხვა კრიპტოვალუტებიც არის. ანუ 1,900,000 დოლარის ეკვივალენტს ვაჭრობს დღეში. ეს ბირჟა. შესაბამისად, ნუ აქ არის ცოტა დაბალ ბირჟი, დაბალის მაჩვენებლიანი ბირჟებიც. Luno მაგალითად ეს, რომელიც 10 მილიონი დოლარის ბრუნვა აქვს დღეში და ასე შემდეგ. მაგრამ, ნუ ყველა თავმოყარე, აქ დააკვირდით პროცენტულად მაჩვენებელი არის ძალიან საინტერესო. რამდენ პროცენტს ვაჭრობს მსოფლიო ბრუნვიდან ბიტკოინსაც რომელიმე კონკრეტული ბირჟა. და ხეთ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის 7.66. ეგ ნიშნავს, რომ ბიტკოინის ვაჭრობა ძალიან დასაქსულია, ძალიან დეცენტრალიზებულია და რომელიმე ბირჟას ძალიან დიდი რესურსები არ უჭირავს. ამიტომ არის რთული ბიტკოინით манипуლირება. რო ცნობილი ძალიან გავრცელებული გახდა და სხვა ვალუტებით ვარგულირებენ. კი მეტრო, მაინტერესებს სტაბილურობასთან დაკავშირებით. რამდენად სტაბილურია ეს ვირტუალური ვალუტები და ზარალს ხო არ გამოიწევს ხოლმე რაღაც პერიოდის განმავლობაში ადამიანების ვინც დაინტერესებული არიან და შესაძლოა რაღაცა ბოლომდე ვერც ერკვევიან, ხო? იმდენად პოპულარული გახდა, რომ ყოველას გაუჩნდა სურვილი რომ რაღაცა დაიდგას, კი შეიძინოს და შემდეგ ფული გამოიმუშავოს, რაც შეიძლება ბევრი. არა, ფული გამოიმუშავოს მაინერებზეა, აქ უკვე სპეკულაცია გაგეთ, ანუ ფული იშოვოს. ძალიან პოპულარულია და ყველა ბევრს აქვს სურვილი რომ კონდეს. ეგ არის ინვესტიციის ერთ-ერთი სახეობა. როგორც თქვენ აკეთებთ ინვესტიციას ნავთობში, ოქროში და უშუალოდ ბრილიანტებში და ასე შემდეგ. იყიდეთ 4 კილო ბრილიანტი, დაყარეთ და 13 წელს გავყიდეთ. ხო, როცა ფასია იცეს გავყიდეთ. კი ბატონო. შესაბამისად, ზუსტად იგივე სიტუაცია არის აქ. დააკვირდით 2013 წლის მაისიდან აპრილიდან უფრო სწორედ მოდის ანალიტიკური მაჩვენებელია ეს ბიტკოინის. აჰა. მაშინ $135 როდესაც ღირდა დოლართან მიმართებაში ერთი ბიტკოინი. იმის მერე ეს ჩარტი მუშაობს. უბრალოდ მანამდე ღირდა რაღაცა, მაგრამ მანამდე აზრი არ ქონდა და არა. ეს იყო მაისის თვეში 2017. ეს იყო აპრილი, 30 აპრილი. 2013 წლის 30 აპრილი. აჰა. შემდეგ აი იანვარში უკვე დაიწყო აქტიურობა, $700-$800 ავიდა, 900-ს გადალახა და აქ $1000-იანი ზღვარი ვერ გადალახა. მახსოვს როგორ როგორც ძალიან ახლოს მივახლოვდა, მაგრამ აი 1000 წერია, მაგრამ მე რატომღაც მახსოვს, რომ ამ თელი ჟურნალისტები ამბობენ 9999 იყო მაჩვენებელი და ოქროს მაჩვენებელი. ფასი გაუტოლა. კი, გადააჭარბა. 3 ცხრიანის ოქროს, ანუ მაგ დროს თქვენს დაარქვეს digital gold, ციფრული ოქრო. 2014 წლის იანვრიდან წამოვიდა.
ჟურნალისტებმა გააპიარეს რომ იყვიან და ციფრული ოქრო დაერქვა მას მე. შესაბამისად მას მე მოდიოდა ეს ფასის ცვალებადობა ნახეთ 2015 წლის მაისში ისე 237 230 და ასე შემდეგ $400-ამდე ძალიან დიდხანს იწვალა. გამომდინარე იქიდან რომ არ იყო პოპულარული. ანუ ადამიანებმა არ ვიცოდით როგორ გამოგვიყენებინა ეს ფული. ძალიან კარგი ტექნოლოგიური სიახლეები აქვს, ძალიან საიმედოა, ძალიან ყველაფერი ძალიან, მაგრამ თუ არ იცი იქნება ის თავისთვის ძალიან ჩაგდა რამდენი სიახლე ტექნოლოგიური ეგრე გაქრა სამწუხაროდ. მაგრამ როგორც კი დადგა 2016 წელი რამოდენიმე ბირჟა გაჩნდა ერთდროულად. ცნობილი დიდი ცნობილი ბირჟები 2015 წლის ბოლოს უკვე ასე ვთქვათ გახდნენ ბიტკოინის აქტიური მომხმარებლები. მომხმარებლები სრულიად სიტყვის მნიშვნელობა, მით უმეტეს ისინი ამ ვალუტას ყიდულობდნენ ბევრისგან, ანუ ვისაც ბევრი მოცულობები ვისაც ჰქონდა და გადასცემდნენ უკვე ჩვეულებრივ მოკვდავებს, ვისაც 1 ბიტკოინი უნდა და 5, 3 და ასე შემდეგ. და დაიწყეს დანაწევრება. ანუ ამ პერიოდში აი აქამდე ადამიანებს ბევრი ბიტკოინი ჰქონდათ. 100,000 ბიტკოინი რო ქონდა, ისერა კაცი იყავ. ან 10,000 ბიტკოინი წახვიდოდი 2500. და ეგ თემა იყო. და დღეს როგორც კი დაიწყო ბირჟებზე ვაჭრობა, დაიწყო მისმა ღირებასმაც დოლართან მიმართებაში ზრდა. და დააგვირდით 400, მერე 500, 600, 700 და ასე შემდეგ. როგორც კი 2016 წლის დასასრული მოვიდა, დადგა უბრალოდ მაგდროს რამოდენიმე ქვეყანაში, იაპონიაში მათ შორის მიიღეს რეგულაციები. შემდეგ 2017 წელს იაპონიამ, აი ზუსტად ეს მომენტია, იაპონიამ მიიღო გადახდის ოფიციალურ საშუალებად, აღიარა. და როგორც კი ეს აღიარეს, მეზობელ ქვეყნებმა გაიხედეს, გამოიხედეს, აქ მე მაქვს საკმაოდ ძალიან კარგი რეპორტი, სადაც არის 28 ქვეყნის ისტორია ჩაწერილი. 28 ქვეყანაში როგორ ვითარდებოდა კრიპტოვალუტა, არ ამიტომ ელექტრონული ფული შეიძლება ფიატიც იყოს. კი ბატონო. კრიპტოვალუტა როგორ ვითარდებოდა სხვადასხვა ქვეყნებში. აი დააგვირდით გაწეთლებული ჩინეთია. აჰა. და გაწეთლებულია ნახევარი აზია და ეს მწვანე წითელი რუსეთის ფერშია გაკეთებული, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად დაიწყეს ამის გამოყენება. მიუხედავად იმისა, რომ 2013-ში რუსებმა დღეს უკვე აღიარებენ, რომ უდიდესი შეცდომა დაუშვეს რომ დაუყვირეთო სურაგატნე ვალუტი დააქვეს. ნუ იყო აკრძალვები, შეზღუდვები, მაგრამ აკრძალვით საერთაფერი არ კეთდება. ჯობია რეგულაციაში მოხვედრო, რომ ვიდრე აკრძალო. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ქვეყანა, ეხლა აქ არ ხარტია აფრიკა, მაგრამ აფრიკაშიც უკვე რეგულაციები როგორც ასეთი არ არის. მაგრამ კრიპტოვალუტას აქტიურად მოიხმარენ. რეგულაციებზე უნდა მეკითხა კიდევ ბატონო. რა რეგულაციები არსებობს, როგორ რეგულირდება ეს ყველაფერი და საკანონმდებლო ორგანო იღებს გადაწყვეტილებებს, რომ რა არის საკანონმდებლო ორგანო? ჩვენ არის კრიპტოვალუტა, იმედი გვაქვს, რომ წელს რაღაცა იქნება. იმიტომ რომ რაღაც პროექტები მუშაობთ, რომლებიც უკვე იურიდიულად ამას დაწერენ და გაიტანენ საკანონმდებლო ორგანოებში და იმედია პარლამენტში რაღაცას გადაწყვეტილება. შესაძლებელია ის არ იყოს გადახდის ოფიციალური ფორმა. ალტერნატიული. მაგრამ შესაძლებელია კანონმდებლობით მას დარეგულირდეს. კრიპტოვალუტა ყველა ქვეყანაში იქნება ალტერნატიული გადახდის საშუალება გამომდინარე იქიდან, რომ ამას ვერ გაიქცევი. ამიტომ აკრძალოს ყოველთვის ჯობია დაარეგულირო. თუ არ დაარეგულირებ, ხალხს ყოველთვის ეჭვიჭდება რაღაცაზე, ცდილობენ რაღაც ფარულად გააკეთონ, ცდილობენ რაღაც კანონს ყველანაირად დაუმალონ და აუქციონ გვერდი, თუმცა რატომაც ქვეყანამ ამით არ უნდა იხეიროს. უნდა იყოს გადასახადები, უნდა იყოს რეგულაციები, უნდა იყოს უცხოელების ინვესტირება, უცხოელი ძალიან ბევრი მაინინგი რა არის? მაინინგი არის ინვესტირება ქვეყანაში. ჩვენ არის პატარა ქვეყნისთვის ეს არის ძალიან დიდი მომავალი, როდესაც აქ აკეთებ დიდ დატა ცენტრებს. ფაქტიურად იმას აგენერირებინებ უცხოურ ვალუტას და შეიძლება ეს უცხოური ვალუტა მას სტიმული მისცე რომ ქვეყანაშივე დახარჯოს. დარწმუნებული ვარ, 100% ვერ დახარჯებს და არც დახარჯებს, მაგრამ 10%-იც რომ დახარჯოს იმ დაგენერირებული ვალუტის ქვეყანაში და დაავალდებულოს და შეიძლება ვალდებულებაც მისცე რომ თუ შენ გინდა ჩემთან ქვეყანაში დატა ცენტრის გახსნა, შენ რაღაცა თანხა უნდა გადაიხადო ქვეყანაში კეთილ დღეობისთვის ელექტროენერგიის შესაძენად და ასე შემდეგ. ანუ ის ბაინერებიც მზად არიან ამაზე წამოვიდნენ, ნუ ბიზნეს გათვლა ხდება იქ და თუ უღირს აკეთებს. მაგრამ არის ის გეპი, სადაც სახელმწიფო შეუძლია რეგულაციების საშუალებით დაავალდებულოს ან შესთავაზოს ან მოსთხოვოს მაინერებს რაღაცა ქვეყნისთვის სახეირო და ასე ვთქვათ ქვეყნისათვის სასარგებლო აქტივების შექმნა. და ეს არის რეალურად ინვესტირება ქვეყანაში. ესაც შეეხება ქვეყნის მიერ დაწესებულ რეგულაციებს, ასე ვთქვა და შიდა რეგულაციები თუ არსებობს და შიდასად ამ ბიტკოინის არა ბიტკოინის კრიპტოვალუტის გამოყენებისთვის შიდა რეგულაციები. შიდა რეგულაცია არის ერთადერთი და ყველაზე უნიკალური, რაზეც ჩვენ ვთანხმდებით და ვთანხმდებით. ეს არის აი ეს.
ეს დოკუმენტი. ცნობილი სატოში ნაკამოტოს დოკუმენტი, სადაც წერია peer to peer electronic cash system. ეს არის, როგორიც ის ეს არის ერთ-ერთი რეგულაცია. ეს არის ერთ-ერთი რეგულაცია, რომელზეც ვერანაირი, ასე ვთქვათ, პრობლემატური საკითხი ვერ უპოვეს. ეს არის დაწერილი დოგმა, რომელიც მიხედვითაც ყველა მუშაობს. სატოში ნაკამოტომ კი მოაწერა ხელი და არ ვიცით ვინ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს საბუთია ის, რასაც ყველა ქვეყანაში ყველა ადამიანი აღიარებს, რომ ეს არის ძალიან მაგარი. თუ ვინმე აქ რამე ნახვრად ციპოვის, რომ ეს პრობლემატური იყო, მე მგონი ნობელის პრემია ამაზე გამოცხადებული და საკმაოდ სერიოზული ჯილდოა ფინანსური. თუ ხარვეს ციპოვით ამ დოკუმენტში. კი, კი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალიკო, დავასრულოთ ასე ჩვენ დღევანდელი გადაცემა. ვფიქრობ, რომ საინტერესო გამოვიდა ჩვენი მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის და გეტყვით, რომ ჩვენ კვლავ დავბრუნდებით ეთერში ტექნოლოგიური სიახლეები. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბიტკოინ ემბასი ჯორჯიას დამფუძნებელი ბატონი ალიკო სუდაძე. მადლობა. მადლობთ. დიდი მადლობა და შემდეგში უკვე იმედი მაქვს, რომ საკმაოდ საინტერესო თემებზე გადავალთ, როგორც არის მაინინგი და როგორც არის რამოდენიმე ტექნოლოგიური სიახლე, რაც გააჩნია კრიპტოვალუტას. თქმა უნდა, ეს უკვე მომავალ გადაცემაში. მადლობა.